პიროვნება, რომელიც ცხოვრობდა ჩვენს ბინაში, ქირით, რამოდენიმე თვის განმავლობაში თანხის გადაუხდელობის გამო მოხდა კონფლიქტი, რაზეც განაწყენებულმა ვიყიდე ბენზინი, გადავასხმი სკუთრინა ავტომანქანა BMW-სა და უწვი. ერთი პირი დავაკავეთ, რომელმაც ფინანსური უთანხმოების ნიადაგზე ერთ-ერთი მოქალაქის სკუთრინ BMW-ს მარკის ავტომანქანას ცეცხლი წაუკიდა. აღნიშნულ დანაშაულში ბრალდებული პირი იმავე დღეს ცხელყვალზე ჩატარებული სამძებრო და საგამოძიებო ღონისძიებების შედეგად ბათუმში დავაკავეთ. დაკავებული აღიარებს თანდენი დანაშაულს. გამოძიება მიმდინარეობს ცეცხლის საკიდებით ნივთის დაზიანების ან განადგურების ფაქტზე, რამაც მნიშვნელოვანი ზიანი გამოიწვია.